ყოველ 4 შაბათს 19 საათზე პირდაპირ ეთერშია გიორგი ნიკოლაიშვილის საავტორო გადაცემა უსაფრთხო თბილისი. გამარჯობათ უფასო თემამაყურებლებო, მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია და დღევანდელი დღეს თუმართ არის თქვენთან გადაცემა უსაფრთხო თბილისი. პირველ რიგში მე მინდა მიუსამჯეროთ მთელ საქართველოს ამ მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით და მე მომწუხარებას გამოვთქვა ამ ადამიანების დაღუპვასთან დაკავშირებით და დღევანდელ დღეს დათრევებულ კიდე ტრაგედიასთან დაკავშირებით, რომელიც მათ უკმაყოფილო კიდე შეიძლება ერთი პიროვნება. დღევანდელ დღეს თუმრად ჩემ საავტორო გადაცემაში რომ მოვიწვია სააქციო საზოგადოება იმშენის გენერალური დირექტორი ბატონ ნიკოლ შარაბიძე. ერთ-ერთი გამოცდილი თბილისის მშენებელი, თვითონ სიტყვა ის მშენი ლაპარაკობს, რასთან აგვაქვს საქმე, საინჟინო მშენებლობები და ჟურნალისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ბატონ ამრედ გიგი. დღევანდელი გადაცემის თემა, ძეფოსო ტელემაყურებლებო, არის ეს ტრაგედია. ეს ტრაგედია, რომელიც დაწერილა თბილისში. ჩვენმა ტელევიზიამ დაახლოებით 3 თვის წინ, 11 თუ 13 მარტს გააჟღერა თბილისის ეს პრობლემა, რომელმაც ამდენი ადამიანის სიკვდილი გამოიწვია. უამრავჯერ როცა შეიძლებოდა აღნიშნული კოლექტორში, აღნიშნული მილში ჩადება ამ მდინარეს რომ ხდებოდა, თავის დროზე არსებობდა მეცნიერების როგორც წერილობით ისე ზეპირი რა თქმა უნდა რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, მაგრამ აწყობდა ეს ვინმე ისმის ეს შეკითხვა. ეხლა რომ ვეძებთ ვინ არის დამნაშავე, დღევანდელ სტუდიაში ბატონ ნიკოლოზის მოწვევის მიზეზი არის უმთავრესი ის, რომ თბილისის მემატიანე კომუნიკაციებში გახლავთ სააქციო საზოგადოება იმშენი. ბაზარზე გაჩნდა უამრავი ფირმა, რომლის ხელმძღვანელი მშენებლობასთან ისევე არის კავშირიში, როგორც კოსმონავტიკასთანაც, ესე შემიძლია ვთქვა. მე არავის არცერთ პროფესიის ადამიანს არ ვაკენებ შეურაცხყოფას, მაგრამ ძველი ქართული გამონათქვამი არსებობს, ესეთი ძროხა უნდა შეგეროს მეწო. მაგრამ როცა გაჩნდება ფირმები, ექიმები არიან მისი ხელმძღვანელები, როცა არიან ეკონომისტები, მშენებლობას რო იწყებენ ეკონომისტები და როცა იწყებენ სტომატოლოგები მშენებლობას, წარმოუდგენელია ეს. არავის არ დაუჯერეს, არც მეცნიერებს, არც მშენებლებს, არც არავის და მოხდა ეს ტრაგედია. მე უკვე 45 წლის გახლავ ვარ და რაც ჩემ ცხოვრებაში მახსოვს, კომუნისტების პერიოდში არაერთხელ ხდებოდა ამ მდინარე ვერეს ხეობის გაწმენდა. შესაძლებელია ეს ბატონ ნიკოლოზის ფირმასაც გაეკეთებიოს თავის დროზე. ხდებოდა მონიტორინგი, დღევანდელ დღეს მონიტორინგია სიტყვა შემოღებული, დაყურადება ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ ბოლო წლების განმავლობაში მიდი წავა, აი ეს იყო, რომელმაც დაგვაყენა დღევანდელ დღეს ამ პრობლემასთან. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, მადლობას მოგიხდით რომ მომწადეთ ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ ამლეთ, მადლობას მოგიხდით. მე პირველ რიგში ვიდრე გადავალ ჩემ სტუმრებთან სიტყვით, მინდა დაუსვა ესეთი შეკითხვა. ბატონ ნიკოლოზ, თქვენ ამდენი წლის მშენებელი ბრძანდებით. ალბათ რამე გამოცდილება ჰქონდა და შეხება რომ თქვენი პროფესიის გამო ამ ხევებთან, ამ მთის მდინარეებთან და ამ იმასთან. იქნებ ჩვენ ტელემაყურებელს და თქვენთან კიდე ბატონ ჰამლეთ, როგორც ჟურნალისტთან თქვენ გამოცდილებით, მე რაც მოვიძიე მასალები, მხოლოდ და მხოლოდ შემდგომში გაჩვენებთ ამ სურათებს. თბილისში წყალდიდობები, როდესაც მოხდა 1895 წელს არის დიდი წყალდიდობა თბილისში მომხდარი, 1960 წელს არის წყალდიდობა მომხდარი და აგერ ბატონო ჩემ. საერთოდ რასაც ამ გადაცემას რო ამზადებდი, რაც მოვიკვლიე, იმას მოვიკვლიე რომ თიზ მინარეს ქონია თვისება რომ 60-70 წლის განმავლობაში
გამოდის ერთხელაც და აი ქრონოლოგიურად რომ გავყვეთ 1895 წლიდან დღევანდელ დღემდე რაღაც ამ პერიოდში ერთხელ გამოდის როცა ყურადღებას არ ვაქცევ 21 საუკუნეში ლაპარაკი როცა ადამიანი სიცოცხლე არის მთავრობის და ჟენევის კონვენცია ლაპარაკობს იმაზე რომ ადამიანს პირველი რაც აქვს ის უფლებაც აქვს სიცოცხლე ვიღაცის უგუნურობის გამო ჩვენ მოსწეთ უამრავი ადამიანის სიცოცხლე ეს მე ვერ დავარღავ დანაშაულობის პრეზუმციას მაგრამ ვისი ბრალიც არის გამოძიება უნდა ჩაატაროს სწორი გამოძიება არ უნდა ვეძებოთ მე ისრე რომ ვიღაცას ოღონდღა დავაპრავოთ და გამოვიყვანოთ დამნაშავეთ უბრალოდ ერთვიყვი ჩვენმა ტელევიზიამ სამი თვის წინ გააკეთა განცხადება რომ დინარე ვერე რომელიც გამოდის კოლექტორიდან მოდის გადავსებული და არის საშიშროება ამ კოლექტორის არ გატარების არის შესაშიშროება წვიმების მოდიოდა უკვე ეს იყო მარტის თვეში სამწუხაროდ ესეთი რაღაცა რომ ძველ დროში ან ცივილიზებულ ქვეყანაში რო ეთქვათ სპეციალური სამსახურები ჩემნაირს გინდა ექსპერტს გინდა ჟურნალისტს დაიბარებდა აბა ის საფუძველზე ლაპარაკობ შენ ამას მე ამას ვაპარაკობ მე საფუძველზე რომ შეთხოვით მოხდი იმ ტერიტორიაზე საიდანაც მოდის ეს მდინარე ვერე და ნახე როგორ იყო იქ დაბინძურებული და როგორ იყო ეს იყო მიზეზი მაშინ მოვიწვენე ბატონ ნიკოლოზ შარაბიძე და ბატონ ჰამლეტ გეგიას და ერთად გავიარეთ ეს ყველაფერი და დღევანდელი გადაცემის თემა იმიტომ ბრუნდება ისევე სათავესთან რომ კიდე არ მოხდეს რაიმე უბედურება თბილისში მე მინდა შეკრიბ გადავიდე ბატონ ნიკოლოზთან და შემდგომში გადავა ბატონ ჰამლეტთან და მინდა გავაკეთოთ ეს ანალიზი რისი გაკეთება კიდე ჯერ შეგვიძლია და რომ თბილისი აი ამისთანა უბედურებას ავაციოთ წარმოიდგინე ხოხმა 20 ადამიანის სიკვდილი 7 ადამიანამდე არის უზრუნველი დაკარგვა ერთ-ერთ პიროვნებას მეც ვიცნობდი აქიდან რომელიც უზრუნველი არის დაკარგვა როგორ ავიდე მის ოჯახში და როგორ მოსამზადე ის მე შეკითხა ხოხმა სიცოცხლებით დავფიქრდით რა სადა ვართ როგორ ვართ და რა გველი შემოგვიში ბატონ ნიკოლოზ მადლობა კიდე ერთხელ სტუდიაში მომდანებისთვის მე მაინტერესებს თბილისში აი ვიდრე გადაცემას დავაჭრე ჩვენ ვისაუბროთ რომ თქვენ ფეხითა გაქვთ შემოვლენილი მთლიანად ეს ვერეს დინარის ხეობა და როგორც აი საინჟინრო სამსახურებთან ერთად ქალაქის თქვენ წლების განმავლობაში ასრულებთ ამ სამუშაოებს თქვენ საქმის ყურშიღათ ამ დინარე ვერესთან ამ ხევებთან უამრავი ხევი გაგიკეთებიათ თბილისში კოლექტორი და ჯერ დავიწყო თუ შეიძლება ამ დინარე ვერედან და კიდე რომელი დინარეები და გაფხებს რომელი უფეს ჩვენ თბილის ჩვენ ლამაზე და ქალაქს და ვიცი არიდება შეგვიძლია კიდე მოახდინოთ და მოვასწროთ თქვენ რასაცვით რომელი არის უფრო საშიში კიდე პირველ რიგში გიერთებით ამ სამძიმარზე რა ჩვენ ამ ოჯახებს საერთოდ ქართველ ხალხს დაგვემართა ამ ასეთი ასე ვთქვათ უზოგიერთი ხალხის უყურადღებობის გამო 9 აპრილს რუსეთის ჯარმა რო გაჟლიტა ქართველები და მეტი ხალხი არ დაღუპულა და მთელი რეზონანსი ჰქონდა უზარმაზარი აღშფოთება იყო უზარმაზარი ჩვენი შემართება ხალხის და მაგის გულისთვის გადავატრიელე თითქმის საბჭოთა ხელისუფლება. ტერი ეხლა ტერიც არ ვიცით ვინ არის. ბუნება ნამდვილად არ არის ტერი. ბუნება ტერი არ არის. ბუნებას თუ მტრულად არ მოეგზი. ბუნება ტერი არასოდეს არ ეკნება. აი ბუნებას როცა მტრულად ეკცევი და ძალით რაღაც არაბუნებრივ ღონისძიებებს ატარებ, ამის გამო ხდება ეს მთელი უბედურება ჩემი აზრით. გასაგებია, მე ეხლა მშენებლობის ექსპერტი ვარ, ვერ მეტყვი ეხლა. ჩვენთან ტელევიზიებში გამოდიან და ამობენ ვიღაც ხალხი გამოდის რომელსაც მოაქვს რაღაც კავშირი მშენებლობასთან სულ არ აქვს და გამოდიან როგორც ექსპერტები და რაღაც მე ჩაგერთობით ძალიან ავტორიტეტულ დასკვნებს აკეთებენ რომელიც მე არასდროს მე შემიძლია ხო ფასოთა მიმაყურებლებო გითხრათ რომ სააქციო საზოგადოება იმშენს ყველა თითქმის კომუნიკაცია საბჭოთა პერიოდში ბოლო მე-20 საუკუნეში ყველა და შემდგომში ამ ფილმასაა გაკეთებული კომუნიკაციები და მე აკეთახმებით განსაკუთრებით ბატონო ნიკო
იმაზე რომ თქვენ არ ხართ ექსპერტი, თქვენი გამოცდილება ლაპარაკობს რო თქვენ ხართ ექსპერტი. მე ვერ ვაძლევ ჩემ თავისუფლებას რომ თქვენ ვერ აღვნიშნეთ, მაგრამ თქვენი მე შემიძლია ვითხრათ რომ თქვენი გამოცდილება და ის ცხოვრებისეული პრაქტიკა ძირფასოთა რომ აყურებლებო უბრალოდ მაპატით რომ გაწყვეტიე, როცა თქვენ პროექტს აკეთებთ ამერიკელებთან ერთად ყაზბეგის საბაჟო ფუნქციაზე ანალოგიური მდინარესთან დაკავშირებით, ბატონო ამლებ. ის იყო ანალოგიური მდინარე თერგი. თერგი და გვერდზე ქისტურა იყო. და მესამე დევდორაკი, რომელიც გამოვიდა შარშან და ქისტურა პატარა მდინარეა, როგორც ვერ არეჩკა, მაგრამ საკმაოდ საშიში მდინარეა და ბატონო ნიკოლოზი ამერიკელებს ეკამათა და დაუმტკიცა რომ მე ამ დინარეს ესეთ პატარა მილში არ ჩავდებ და დღევანდელი საბაჟოს რო პრობლემები არ შეხნოდა მაშინ ბატონ ნიკოლოზმა ეს მილი სამი კოეფიციენტზე რაც დებდნენ ამერიკელები 3 ცალი ჩაადებინა ამერიკელებს მოთხოვა რომ მე არ მინდათ ეს ხარჯებს ავიღებ ჩემ თავზე და ამას ჩავდებდა რატომ სხვა არის ფალესტინებს ამას ბატონ ნიკოლოზ რატომ არის ეს ის ამერიკელები ნორმალური ხალხი იყო ის ხალხი ვიციო ჩვენთან დაბრობა იყო ეს 9 წელიწადი არანორმალური ნუ ეგონი დაბეთახმებით იმათ ბატონ ნიკოლოზ სხვა ჩორს გამათავთ ხოლმე პროფესიონალიზმზე და საბოლოო ჯამში შევჯერდეთ ჩვენი კოლეგები რომ პროფესიონალიზმი სხვა რაფერი არ არის თუ არა პროფესიული კულტურის დარება და თქვენ რომ თქვენს თავზე აიღეთ ვალდებულება რომ არ გაგეკეთებინათ ისე რომ მე რამე რომ მომხდარიყო თქვენთან მიმართებაში თქვენ კი იქნებოდით მართალი და პასუხისგებლობა სხვა იღებს და მაგრამ თქვენმა პროფესიამ არ მოგცეულება რომ მორალისათვის აი სწორედ ეგ არის პროფესიონალიზმი და სწორედ ალბათ მაგიტომაც ჩემი გიორგი ამბობს რომ ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტი ბრძანდებით ამიტომ თუ ექსპერტი არ მოგწოთ მაშინ ვიწყოთ ინჟინერი არა კი არ მომწოს არა გასაგებია რომ შეიძლება დისკომფორტიო ნებისმიერი ამბობს სხვა შორის მშენებლობაში აბსოლუტურად ვეთახმები გიორგი მშენებლობაში ვისაც ფული შევნა უნდა სხვა დიდი ფული შევეს აი მობედურების ხარზე სამწუხაროდ ყველა მშენებლად ასაღებს ამ დროს ისინი არიან ბიზნესმენები შეიძლება მე პურეც მოვიდეს რაღაც ფული ბანკიდან გამო მშენებლობა დაიწყოს ვიღაცას დაიქირავებს და ჩემი საძმო მშენებლობა ისევე თვე რთული პროფესია როგორც ექიმობა და უფრო მეტიც იმიტომ რომ ექიმ შეიძლება შეცდომა ერთი ადამიანის სიცოცხლე თუმცა შეუფასებელი ადამიანია თქვენ შეიძლება ასობით ადამიანი ჯაგერ ფაქტია ხო ერთი შეცდომა ის ინჟინრო კათლებშიც იყო გარკვეული შეცდომა როგორც ადრე რაღაც თავისთავად ამას გვაჩვენებს ხო ამიტომაც თქვენ ხართ პროფესიონალი მშენებლობა არის საერთოდ ბაში ასე თუ გავაგზავნებთ საუბარს თუ გავაგზავნებთ ეს არის საბაზისო დარგია პირველი აბობერო პირველი იყო ჯერ პროსტიტუცია, მერე ჟურნალისტობა და მერე სხვა დარგები. პირველი შედევრობა იყო ჩემისაზე. იმიტომ რომ პირველი იყო რომ თავზე ქონდოდა სახურავი, ხო, რომ ხალი არ ჩაფუძულიო. გასაგებია, შეიძლება თავი ან გვირაბში უნდა შემძრალიყავი, არ გაგეკეთები ეს გვირაბი ან რაღაც ხოხი უნდა გაეკეთები ან ფოთლები და შედევრობა ყველაზე სათუთი დარგია ზოგს გონია ვინც არ იცის რომ ეს ძალიან ადვილია ვისაც უნაღია და უშენ სახში რომ რემონტს უკეთებ და რა უნდა მაგის გაკეთებას თვითონ გააკეთებს მე რე შეგედეს ეხლა საღლებს აჩენებინო და ფული შეშოვებო და ფული კი არ შეშოვება ოფლი უნდა დაღვარო მანდა რომ რაღაცა თავი შეინახო ნორმალურად და მილიონერი ვერ გახდები ვერასოდეს მე ვერ გავხდი რა ვიცი 50 წელიწადი აზერბაიჯანში ჟაღურები ხო ამიტომ შენებელი უნდა იყოს დამდენი შენებელი და ისევე სახელმწიფო მოღვაწეს უნდა იყოს დამდენი სახელმწიფო მოღვაწე. ექსპერტი რო გამოდის კაცი რო იძახის ექსპერტი ვარ და ეწერება ექსპერტი მე მაგალითად კი არ მრავლდები მაგრამ წის ხოლმე რო ისეთი ხალხს ხედავ ზოგჯერ ამ როლში რო არ არის რა ექსპერტობის ზოგს პირადი ინტერესი აქვს ზოგს რაღაცა იქ წაართვეს მიცა და მე არ მისეს და აი ლობისტები არიან და არა ექსპერტები მოდეს შევცადე ერთ რაღაცას ვიტყვი ახლა ხო და რა შეიძლება ეგრე მოდიში ბატონო გიორგი თუ გამაგრძელებით ეხლა ამ პროექტს მე პირადად ესე ზუსტად არ ვიცნობ მაგრამ ის ვიცი რომ პარამეტრები ვიცი პარამეტრები ამ პარამეტრების პროექტი კიდევ მეორე ჯერეთი ვერას დინარის ეს მონაკვეთი იყო საშინო მდგომარეობაში ეხლა მოდი ესე ვთქვათ მე მაგ მადვე ვცხოვრობ და მე ეხლა ამავე დროს გამოდივარ როგორც აი დაზარალებულიც რა ბატონ ნიკოლოზ ორი მანქანა გვეთავდა ორი მანქანა ამ წყალდიდობის შედეგად ჩაეძირა ესე რომ ვთქვათ ტალახმა გადაუარა ეს დაზარალებულის როლშიც გამოდივარდა ნუ შენებლის როლშიც ხო და ეხლა რაც არ უნდა გააკეთებია ამ პროექტს
არასწორი შიგ დაუშვათ ეს ხსების მანქანების რაოდენობა ვერ დაითვალა და ვერც დაითვალეს ალბათ წესიერად ეს მისვლობოს და რამდენი გავა ეს გაეჭედება თუ არ გაეჭედება მაგრამ ის ხალი არ შეიძლება რომ არ გადმოსულიყო აი რა შეიძლება საქმე ასეთ პირობებში რატომ ჩემი აზრი მაგვე მას იქ უნდა ყოფილიყო კონტროლის სამსახური რომელიც ევალება ბუნების დაცვის სამინისტროს ხო ჩემი აზრია ეს გასაგრელებელი. გასაგრელებელია რომ ციურზულ ქვეყნებში ეგრე ხდება. ხო, უნდა ყოფილიყო იქა, ყველა მიწოდა, თერმა ქალაქმა და თბილისმა და სულელამ რომ ეს არის საშიში წერტილი თბილისთვის, საქართველოს დედაქალაქისთვის ერთ-ერთი საშიში წერტილი იყო, ეს ჰქონდა პრეზიდენტები. მაგისი. ზოოპარკი ჯერდი ლეკი 70. რატო ერთი კვირისენ არისო რომ დაითმორა ის ხო? სულითმორებოდა ზოოპარკი. ზოოპარკი სულითმორებოდა. მაგრამ ვიტმორებოდა ბევრად თუ ცოტა. ნუ ზოგად ხეცები არ დაუშვათ, არ იღუმებოდნენ ზოგ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში იღუმებოდნენ ზოგ შემთხვევაში, ნუ ერთი იღუმებოდა დაუშვათ და იყო ესეთი პრეცედენტები, ხო? იყო დიდი მოვლენები. ძაღლებიც ხო დაიღუპნენ რამოდენმე კვირისენ, ესეც ხო განგაში იყო. რა, განგაში იყო. ამიტომ აბა ბუნების დაცვის სამინისტრო ალბათ იმიტომ გვია, ჯერ რო იყო ეს მომღერალი მინისტრი რო ყავდათ, ხო? რაგვარია ეს კაცი? ხაჩიძე. ხო, ხაჩიძე, ხო? ეს ხაჩიძე სიმღერის გარდა უნდა ეპიგრა რომ თბილისის გარშემო არის რაღაც 50-მდე თუ 60-მდე ხევი, რომელი ხევი არის საშიში მდგომარეობაში და იგივე ჩხობაძესაც თავშხათა შორის. ის რომ გამოდის ეგლა კრიტიკით, იმასაც უნდა ეპიგრა. თუმცა შეიძლება ახალი რესპუბლიკა საქართველოს და სამინისტრო დაარსდა, სად არის საშიში წეთლები თბილისთან გუტაისთან დაუშვათ იქ სვანეთში აგედი კიდე იქ უნდა ყოფილიყო აუცილებლად დაგვირებები ყოველ დღიური. და ეხლა სუნდა იყოს არაკეთები. ის იმდენი შტატები აქვს მაგათი შემოწმებლების და ერთი საზიდარი კაცი რო ბალანს გაიტანს და დაძდებენ და პლუს აღდგენენ 500 ლარ ჯარიმას აღდგენენ. აი ერთი დაუშვათ კასრი ის რო წამოიღო ბალასტი დინარი და რომელიც ხრია სავსე ეს უნდა წაიღო ჩობია წაიღო. შაყრა კარგად იციან შეიძლება ხრია. და მაშინ დაჯარიმებენ. მათკი არ უნდა იყვნენ ისინი უნდა იყვნენ აი ასეთ ადგილებში. საშიშ ადგილებში და აფიქსირებდნენ რომ წამოვიდა წყალი, დაიწყო ეს, ჩამოვიდა რომ ზვავი ხო, ეს ზვავი მოდის, არა ესა ხო, ხვარსოფი. ჩამოიყარა და დააკეთა ეს თავისი ეს კაშხალი, ხელოვნური კაშხალი კი არა, ბუნებრივი კაშხალი. ჩამოვიდა ეს წყალი და ის უამრავი ახალს არაფერს არ მომობ. შეიძლება ეს და გროგად ვეღარ გაუძლო. კაშხალმა წამოვიდა მილიონობით ტონა ქვა, ორღი და წყალი. ესე ბალასტი წამოიღო. ესე ხდებოდა თერგზეც მოხდა ახლა აბაცინად ორჯერ ზედიზეთ. ესე მოხდა დინარე ვერეზე, დანულაზე მოხდა რა ძალიან ბევრი. არის ხევძმარა, დინარე ხევძმარა, რომელიც დინარე კი არა, იმაშია მოქცეული, ჩვენი აშენებული, ჩვენ წესდით 70 წლიდან ვაშენებდით. ხევძმარა მოქცეულია ამაში ამ 5-ებზე, 4-5-ზე, აი ამ კვეთის კოლექტორი, რომელზედაც დააშენეს სახლები. ორსართულიანი, სამსართულიანი და კატასტროფა იქნება, ინგრევა ის. ხევძმარა ზოგადგილას რო ზედმეტი დაწოლის და ყوارე ნაგარიშები გასვეს დაუშვათ ის ნაგარიშები 10 მეტრ მიწის ზონაზე შეიძლება გზის ზონაზე და აი ესე ხდება უფლებები ეძლევა ეხლაც გავაკეთე დაბასინა ჩვენ და უკვე სასაჟენებს ზედმეტი გავარემონტე შევაკეთეთ უბრალოდ ერთ-ერთი მონაკვეთი 60 მეტრიელი და იქით 30 100 მეტრი მონაკვეთი და უკვე 6 აიცხეს საღლები შეიძლება ვინ გაწევს ვინ უშვებს ვინ აძლევს თბილისის მერია აძლევს ამ პიროვნებებს სახლების მშენებლობას თუ ზედამხედველობის სამსახური მერიის თხოვთ მიბძანდეთ ამ ხემს ბატონ ნიკოლოზი რასაც ლაპარაკობს მიბძანდით თუ შეიძლება იქა და ნახეთ დაათვალიერო დაათვალიერო ის ნებართვით აშენებს უნებართვით მე რაღაცა რომ მოუვა მე სახელმწიფომ უნდა უხადოს იმის ოჯახს ფული სახელმწიფო ჩვენ უნდა უხადოს სახელმწიფო ჩვენავა სახელმწიფო ჩვენავა არ შეიძლება ხალხო მიბძანდით თუ დასაჭერია ჩემი ძმა რო იყოს დაიჭირეთ ხალხო ამას გეუბნები კანონი ყველასთვის ერთი უნდა იყოს არ შეიძლება ამის გაკეთება. აპატეთ ბატონ ნიკოლოზს. როგორ გეკადემოციური ჩარტვის? ამიტომ, ჩემი აზრით, აუცილებელია, ნახონ უნდა შეისწავლონ რასაგვირელია, რატომ მოხდა, როგორ მოხდა და ეს ნათელია რისთვისაც მოხდა. მოხდა იმის გამო, რომ წარმოიშვა ვარცხი. ამ ვარცხს ვერ გაატარებდა თელი ის რომ 500 კვადრატული მეტრის ის ყოფილიყო, გვირაბი მაინც ვერ გაატარებდა. ამ ვარცხს მილიონობით ტონა წამოვიდა, ხო ეს ხვა, წყალი, ხე, გაჭედა და წამოვიდა ეს ხალე. ეს მოხდებოდა ზემოთ, ქვემოთ, შუაში.
მაგას აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს. და მოხდა მან ერთხელ 60-იან წლებში მემაზუს ახალგაზრდა ვიღავი, წამოვიდა და ეს მთელი ცხოველები წაიყო. ნახევარი. თლიანად ასეთი მასშტაბის არ იყო. ამ დროს თუ გასოთ ჭელაბანოში მოხდა დაიხჯო ხალხი. თქვენ არ გასოთ ახალგაზრდა. მე არა, მე ვსა ჩელაბანოში წამოვიდა 18 წლებში იყო 60 წელს 60 წელს ზუსტად 60 წელს ჩელაბანოში დაღოცა ხალხი აბანოებში დამოაქჩო სარდაფებში ამოაქჩო და არის ეს ბევრი ხევებია იქ სოლოლაკის ხევი მოდის კარგად მოდის მაგრამ ხანდახან ესეც გიждდება იქ ვარაზის ხევი მოდის რომელიც ხუსტმის უკან გამოვილის და შემოდის ამ ვარაზის ხევში რასაც ქვია ვარაზის ხევი ის გვირაბშია ეს დინარე ვერე გვირაბშია მოქცეული ბევრი ეს პროცედენტები არის ბევრი მოსკოვშია ბევრი მდინარეები ნეგლინკა აბა სული მაშია ამას ენათ მოხდა სხვა შორის პუტინი რო ჩავიდა გენერალ გალახეს იქ თუ გახსო მთელი ქალაქი დაიტბორა ზუსტად იგივე მოხდა თავიდოზე არ შეატყობინეს რომ ქალაქი გაესახლები რომ მერე სამხედროები მაიღეს თავისთავად ჩვენებრალი არისო და ძლის გამოძრა მაშინა თავროდა ამაზე საუბარი ამას უნდა კონტროლი ეს კონტროლი თუ არ განახორციელა ამ სამინისტრომ რომელიც იმას საკეთებს მარტო რომ ხალხს ჯარიმები შეაწეროს ზედად გაჭირებულ ხალხს რა არაფერი არ გამოვა ეკონომიკის სამინისტროც არის მე მგონი მათ ეკონომიკა არის ეკონომიკის სამინისტრო ეს ბუნების დაცვამ უნდა მე ეკონომიკის სამინისტრო როცა ეს გზა კეთდებოდა და როცა ეს თავის დროზე მან იმ მილში ჩადება ხდებოდა ვიდრე კოლექტორამდე მოვა მაგი მოაქციეს მილში სადიყურებოდი ეკონომიკის სამინისტრო კიდევ მეორე პაკაი თავარი უნდა იყოს პოსტები სადაც რომ მოხდება ეს საშიში მდგომარეობა სადაც არის სადაც არის საშიში მდგომარეობა უნდა იცოდნენ მაგ დინარე ვერი მე მაგ გავლილი არ მე ვარ შენებელი კაცი და გავლილიცა მაგ და ამულიცა მაგ ერთი 15 კილომეტრზე და 20 კილომეტრზე რამოდენიმე ჯერ გაიარო კეთილინებული არაუდა არაუძარერია უცებელი მინისტრმა გაიაროს მაგრამ ვიღაცა პაზულისგებელმა ფირმა რომელიც შეამოწმებს ამ მდგომარეობას და შეაფასებს და იტყვის და მოდი ეგ დავაყენოთ ჩვენ რაღაც საგუშაგო რომელიც ყოველდღიურ დაკვირვებას აწარმოებს მილიონ ნახევრიან ქალაქის მოსახლეობის უშიშროებისათვის ხო ესე ბატონ ნიკოლოზ ეხლა აღარ საგუშაგო ჭირდება თანამედროვე ტექნოლოგია ისე არის გაიაფებული რომ შეუძლია პატარა დაჩიკე რა რუსულად ქართულად არ ვიცეს გამაფრთხილებელი ხელსაწყო არის რომელიც ჩაოლებრივად მუშაობდა ტემპერატურიდან დაწყებული თვითონ შემადგენლობა ტენიანობა პლუს ესე იგი რამდგომარეობა ყველა ასევე შესაძლებელი არის კამერები დადგეს ხო ეხლა მოსახლეობა თუ კარგად თუ თვალთვალებენ სიტყვაზე ვამბობ თვალთვალებდნენ ეხლა თუ თვალთვალებენ ალბათ ხო რა ეგ უფრო ადვილი არ არის მაგის გაკეთება ხო დინარი თვალთა რა და პრობლემა ინტერნეტით პირდაპირ არ შეიძლება არ ერთ რაღაცას ვიქვი ხო და აბარა უნდა გააკეთოთ ეს არ უნდა და აბრალებენ მე ეხლა ზოოპარკში ვებხი გაიგზავნა ეხლა დირექტორს აბრალებენ კარგად არ დაიტვალო შენ რომ მიყვედი მოსახმარებლად შენ ვერ მიიღმარი დათულაში ის კაცი ალბათ ეხლა ჩვენში მე არ ვიცნობ იმ კაცს ისე კაი კაცია კაი კაცი ჩანს ტელევიზიაში რასაც უყურებ ისე თავისებედო რომ არ ყოფა ზოოპარკის დირექტორი რო იქნები და ამხელა შვილებივით გაზდელი ისხავდა ეს ბერადრე და რაღაცა და ეხლა ეს კაცი არის სულ ბერზე ეხლა ეს ხოველები ითვალოს ვერ დაითვალა და მიეხმარე შენ გაიკაცო რისთვის აღარ იქ ვიღაცა მათ მისთვის შვილებივით იყო ზოოპარკი თელი მაგის ცხოვრება არის სხონდა ის ხელოვნება პატარა ვებხებს მაგზონ ხელი დატარებდა ტელევიზორში უყურე ისე ჩემ მე ზოოპარკის წინ ცხოვრობ და ვიცი ეს ჩემი შვილიშვილები ჩემი შვილი, შვილიშვილები ზოოპარკში გაიზარდა და გაიზარდა და იყურებს ჩვენი მდგომარეობა. და თავისთავად აიღო. ო, აიღო და აღებინებენ ახლა დავიდავზე და გახდება მეისრე ისე. ისე ვინც გაბედავს მაგის პასუხისგებაში მიცემას, ჩვენ ესე იგი სერიოზულ პასუხს გავცემთ საზოგადოებას. აუცილებლად. არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს იყო პანიკურ შოკურ მდგომარეობაში და ერთ ადამიანზე გადა თან ვიზე ვიც არის ახლა უპირველეს ყოვლისა იმ ადამიანების ოჯახებია დაზარალებული და ამაზე ჩვენ თქვი და მიუსაძერეთ, მაგრამ შემდეგ ხო ყველაზე დაზარალებული მე მაჩია ის ადამიანი ვინც ვისთვისაც მთელი ცხოვრება იყო ეს ზოოპარკი ის ყოველი აი მისი შვილები იყვნენ და გაუბედურებული პიროვნება გაუბედურებული თვითონ სამი თანამშრომელი დაკარგეს და ეხლა ეს ხალხი გინათ მისეთ პასუხისგებლობაში გადამრიეთ რა მართლა გამოვალთ გარეთ უყოლა რა
ეხლა ეს არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება, უბრალოდ ეს აბუჩათ აგდება ეხლა. ჩვენ კიდევ თავს ვიკავებთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით იმ მთავრობის შეცდომებს და ამიტომ მხარი დაუჭერეთ ჩვენს პარლამენტს და ამიტომ მხარი დაუჭერეთ მერცხალს და პრეზიდენტს. ძალიან კარგად გესმის ყველაფერი და ეხლაც რა ვისი ბრალია და როგორ არის და ესეც კარგად გესმის, მაგრამ ჩვენ წინასწარ განცხადებებს არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ველოდებით გამოძიებას, თუ გამოძიება ჩატარდება, იმიტომ რომ პრევენცია თუ არ იქნა, იგივეს გააკეთებს ეს მთავრობა. მერე მეორე სავირჩიოდ მეორე ციგივეს გაგვი. ვიღაცა უნდა დაისაჯოს იმ ქმედებაზე, რომელიც საზოგადოებისათვის იყო აი ასეთი კატასტროფული შედეგების მქონე, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლეზე პასუხს აგებ ჩვენს მიერ არჩეული მთავრობა, ხო? ეს არ არის დასაგვირელია. დასაგვირელია. იმათი დაჟარუნდა. თუნდაც ახლა გადავიდე ისე ზოოპარკის დირექტორი, ახლა უნაფუსოთაცნერ იყო, სიტყვის ვიღაცა იმას დავავალე დათვლაო, მე და ვერ დაითვალაო. ეს სადარი კაცო ეს. ახლა თქო რომ იქცეთ ღმერთმა დაგიფარო თუ პასუხისგებაში. ვიღავი, რატო არ ვიღავი სააკაშვილი. ახლა მეორე, ღმერთმა დაგიფარო. რატომ დააყენეთ მანქანა ეკავო, სადაც აკრძალულია და პასუხისგებაში რომ იქცეთ. მოცე მიქცემენ. მიქცემენ, ხო? კი, მიქცემენ, თუ მოინდომა. მე მე გეტყვით, მე მყავდა ეხლა თვითონ გადავალ ამას, ზაღლი მყავდა. მყავს ეხლა. კი, მყავდა, მყავს. და ეზოში მქონდა გალია გაკეთებული, ეხლა, ეხლა. იმ ზოოპარკის დირექტორი არა ვარ, მე მარა. ერთი ზაღლი მყავდა. თქვენ უნდა გენახათ რა დღეში ჩავარდი. ავჩარ, ავჩარკა გერმანული ნაგაზი, შესანიშნავი უჯგენეს ზაღლი. შვილიუთ გაზა და წოლს უთხარეს და რომ სანამ დავწებოდი, მოდი ამოვიყაროთ მე შვილიშვილი წასული იყო და შვილიშვილის ჩემი და შვილიშვილის ძაღლია რა ერთად არის, მაგრამ ის არის აი ეს უბრალოდ. ხო და დავიტოვეთ კაცო და მე მოვლიმეთკი. და მე უთხარი, გავასეიდე საღამოზე ავიყარე ისეთ ადგილზე, სადაც ნუ შეიძლება რაღაც აკეთიგით ბალახებში და ჩამოვიყარე აბნოსჩუბა დაიწყო და წოლს უთხარე ამოვიყარ მეთქი, მაგრამ ქალს არ უნდა დაუჯერო საერთოდ. შეშემდგომაში მოიქეცი ისე არაბებს არა მოიყვანო მოუსმინე კაცო და მოიქეცი იმის საწინააღმდეგო არაბებს და არაო მე უთხარი ჯობია ამოიყვან მეთქი არაო მაშინა ხო იყო წვიმაო სამშიო და არაფერი არ მოვიდაო და მოდიო იყოს და მე დაუჯერე რა და ღამე ადრეშე ჩავედი ამხელა წყალში ეს წყალი ჩავედი ჩვენ უკვე პირველ სართულზე ვცხოვრო პირველ სართულზე უკვე ამოსული იყო კიბეები რატო ერთი კიბე ჩავედ, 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 ჩავედი, მე რა ოპერაციები ვარ 71 წლის კაცი ვარ. ეხლა ვფიქრობ, თან ხმას უსმენ, არ მესმის. ხმა მე ვფიქრობ, მოკვდა და მე ზარ გადავაგდე ამ ზარს მეთქი. ავედი სახში. ავედი სახში გადავიხედე მეზობელმა მეთქა, მგონი წკმუტუნებს. ეხლა ისევ ჩავარვარ, ეს სოლი დამედგა წინ. და ამ დროს ჩემი სვილიშვილი სამხანაკმა ეზაღლი ამიყონა და ისეთი ბედნიერი ვიყავი რომ ეხლა მე რატო ზოოპარკის დირექტორის მდგომარეობაში ჩავიგდე თავი რა. ისეთი ბედნიერი ვიყავი რომ თქვენ ვერ წარმოიდგეთ. და აღერმა დახოცეს ზოგიერთი ცხოველი ბერამდეაც ისე გავიგეთ ჩორის დონეზე არისო მოსაკლავი და მაინც მოკლეს ძალიანში შუმბაზე რო იწერებოდა ძალიან ბევრი სოციალურ ქსელებში Facebook-ში მე მგონი ერთი ვებხვის პატარა მოკვერი რომ გავდა ნახეში გადა ეს როლი აიწერეს შუმბა თეთრი უნიკალური ჯიშის ვებხვის ლეკვი და მეგობარი ყავდა ზაღლი ყოლია მას არაკულა შავი ზაღლი ყოლია არავითარი კიდევ მეორე ადამიანობა ხონდა კონდეს ადამიანს ადამიანს ადამიანობა თუ არა გზა არის მაშინ ცხოველი დაუბრუნდა დღევანდელ ჩვენ გადაცემის თემას ბატონო ნიკოლოზ ბატონო ჰამლეტ ჩვენ გვაინტერესებს მთავარი პრობლემები თბილისის ანუ დღევანდელ დღეს როგორც მე შევიტყვი თქვენგან ბატონო ნიკოლოზ პრობლემული გვაქვს დანი პრობლემული გვაქვს ლერმონტოვი პრობლემური გვაქვს ავშუბლების მოედანი ზოლოლაკისხევი ჩამოდის ზოლოლაკისხევი ეს ლერმონტოვი მოვთქვი ეხლა იგით არის ციხეებთან ჩამოდის რომ წაიღო და ხალხი დახოცა იქა სასაფუთ არის საჭირო მონიტორინგის შექმნა ამ სამსახური უნდა არსებობდეს უნდა არსებობდეს მონიტორინგი რომელიც ამ წვიმების დროს ამ უამინდობის დალექის დროს უნდა გამოდიოდეს და ხალხო მართლა ხო არ უნდა თბილისში არ იყოს შეამჯიროთ შეიმღერა ხოლმე დავიწყოთ მე ვზივარ ნავში და მივდივარ სახლში ეგრე არ შეიძლება უნდა შეამჩნიონ ბატონო გიორგი ის შტატები რომელიც აქ რაღაც ძალიან ისე საეჭო საქმეებზე მუშაობენ ეს რაღაც ეს შემოწმებლები და ისინი და ერთი 20 კაცი რო იყოს მაგაზე მაგ საქმეზე ან ერთი 15 კაცი ერთი 2-3 მანქანა რომ ისე ძველი მანქანა არ არის საჭირო ის GP რაღაცა და ის პაჯერო და რაღაცა უბედურება მისცე რომ კაცი მივიდეს მოვიდეს ვილისი მისცე ძველი ნივა მისცე რაღაცა მისცენ რომ იაროს და ამოწმოს და იმ ადგილებში რომელიც ძალიან ცეცხლი წერტილებია აი ეს მდინარე ვერა მეტობეთ ეს ეხლა სულ გახდა ძალიან აქტუალური ხო იქ საერთოდ უნდა იყოს საგუშაგო მე რომ ვიტყვი
და იმან უნდა დაურეკოდა ამის სამსახურის უფროსი კი არ უნდა ეძებონ მე იქ ზოროპის ზოოპარკის დირექტორმა მითხრა თუ იმ თამაშილაკაძე სწორად არ გაიყონა იმან უნდა აგოს პირადი პირადად მოსახლეობა ურეკავდა გუშველეო კაცო იქიდან ჯერ კიდევ წხლეთი და გასახლებიდან მახსენდება ტერაქტი შევარდნაძეზე რო იყო ციხიდან დაურეკეს პრეზიდენტი ტერაქტი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს და ყურადღება მიაქციეთ რომ ეგეთი რაღაცები საქართველოს შეხდება უბრალოდ ფაქტის წინაშე ვარ ბატონო ჰამლეტ რომ გულგრილობასთან აქვს გულგრილობასთან არის პროფესიონალების არმოსმენასთან როცა ეს ჩაიგედა ბატონო ნიკოლოს ეს ხევი ჩაიგედა ხო აი მონიტორინგი სამსახური რო ყოფილიყო ხო შეამჩნევდა რომ წყალი აღარ მოდის მაშინვე ეს მონიტორინგი სამსახური იმდათაც რომ შეამჩნევდა ის იგივე დაჩიკიც იყვირებდა რომ წყალი აღარა საში ჯადგილებზე იგრებოდა ესე იგი უნდა დაწყებულიყო მაშინ უნდა აწეულიყო ის ვერტფრენები ეს უნდა აეყარათ ხალხი ხალხი გაეყარათ როგორც რუსეთში რა მოხდა სიგნალიზატორები ვეძახით ამ დაპალ რუსეთში და სიგნალიზატორები რო მოხდა ეს აცენტი რუსეთში ნახევარი რუსეთი ამის დაიჭერეს სიგნალიზატორები მარათო არ იმუშავებს და არც საყვირები ქალაქში არც იქნებ მტერი გვესკვი საყვირია საჭირო არც არაფერი და უბრალოდ ყველა სტრუქტურა მოშალა წინა ხელისუფლება ამათმა უნდა 0-დან მე ვთვლი ესე 70 წელი რაც კომუნისტე მე კომუნისტური პარტიის წევრი არ ვიყავი და არც მომხრე არ ვიყავი კომუნისტური პარტიის მაგრამ რაც 70 წელი უსაფრთხოება აშენეს ის ყველაფერი დროთა განმავლობაში ის მოიშალა ყველაფერმა მოდერნიზაცია მოდერნიზაცია უნდა მოდერნიზაცია ხალხის სიკვდილი არ მოხდეს ეხლა წარმოიდგინეთ ვაკის სოსისის ქარხანა ძეხოულის და სოსისის ქარხანა მთლიანად აღარ არსებობს თავშესაფარი ძაღლების იქო რომ იყო ისიც განადგურებული აგრ ზოოპარკში ამხელ ამდენი ხალხი ზარალი ამდენი სახლები და ასეული მილიონობი ზარალი მოდი შევიდე დღერ მომხდარიყო ეს ამერა შეგოდი მაშინ ბავშვების სკოლა რო დაი რაზიზამდე ზოოპარკში იგივე ჩემ დავიღუპებოდი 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 მანქანები ამ რო გადის ამ გვირაბში ამ მეორე გვირაბში ძველში იქ დაიღუპა ხუთი კაცი ხუთი კაცი. ეს ხალხის პოლიციელებმა ბევრი გადაარჩინეს. ინტუიციით მივხვდნენ, არც ახვიდეთ, არც ახვიდეთ, ჩვენ არის. არც მათაც არიწოდნენ. მაშინვე უნდა ჩაეკეტა მოძრაობა. ხო, მაგრამ არიწოდნენ. არიწოდნენ. ხო, იმიტომ რომ ყველა გასწორდნენ. ამაზეა. ძემდა ცოდნოდა, ცოდნა რო იყოს, უნდა იყოს დაკეტავდა. დაკვირვება უნდა არსებობდეს. დაკვირვება, პირველ რიგში დაკვირვება, გამოცდილება, პროფესიონალიზმი. და ყველაფერი ეს არის საჭირო. აი, უბრალოდ დღეს მე სტუდიაში რომ მოვდიოდი, პოლიციელების მადლობელი ვარ და მეორე იმისი, ძალიან ძდილობიანად. უკაცრავად ასე ვერ გაივლით, აი, ხუჩი თუ შეიძლება მივბძანდით. მე სიამოვნა რომ აი ესეთი რაღაცა რომ ყოფილიყო ბატონო ნიკოლოზ, ასე თქვენ ბძანეთ, ბატონო ჰამლეტ. აი აბსქერფს ხო გავექცეოდით ხალხო. აბარა 20 კაცია, პატარა 20 კაცია. 20 მეტი მინიმუმ 20 ოჯახი, ხო? შეიძლება ის აი ოჯახში 2 აბუა და შეიძლება იმა შვილი ხალხი. ორ ოჯახში 2-2 ადამიანი. 100 ოჯახია შეიძლება, კაცო. ორ ოჯახში 2-2 ადამიანი არის, მომვლელი და მისი მეუღლე და ორი დანი რომ არის ან ზარანდიები, ხალხო. ასე როგორ შეიძლება? ეს არის და აბრალებენ ეძებენ დამნაშავეს. როდესაც დამნაშავეს თვითონ არიან. თვითონ არავითარი პროკურატურა არ უნდა ამას კაცო არის ზმო გასაკეთებელი ესა გავდა გააკეთე ბატონო გიორგი და ბატონო ნიკოლოს ხაჩერს პრემიერი გამოვიდა ბოდიში მოუხადა საზოგადო ესე ძალიან კარგი არის მე მგონია რომ არა მარტო პრემიერმა არამედ მერიამაც საზოგადოებას ბოდიში უნდა მოუხადოს იმიტომ რომ ჩემი საზრით მათ არ იყოთ გამოცდილება არც შესაბამისი კომპეტენცია, მე როგორც ვთქვი, გამიჯნეს უსაფრთხოება გავიდა, როგორც თქვენ ბზარი მგონი სამინისტროს ეხება ეს ის არ ვიცი ახლა ბუნების დაცვის არის ბუნების დაცვა არის შეშროების არის გუშინ წინ მივიდა ის ბუნების დაცვის მინისტრი, მაგრამ ესე იგი მინისტრების ცვლა მოგვედობდა ჩვენს უსაფრთხოებაზე, ხო? ხო, იყო ხოკრაშვილი, ხო იყო. რა თქმა უნდა, ცოლშვილი მოენატა. აქ საუბარი არის, რომ თვითონ უსაფრთხოების ჩვენ სხვაჩო ამ გადაცემას რომ აფუძნა და ბატონი გიორგი საუბრობდით, ხო? და პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი გიორგი შემოდა უსაფრთხოებაზე მინდა, იმიტომ რომ მე მაქს ფეროში მუშაობდიო და უსაფრთხოების დონე ძალიან დაბალია. შენ ბაბამისის მუშაობდა ბაბამისი. ხო, და ახლა რა არის? ჩვენ მოქალაქეებს უსაფრთხოების კულტურა რო არ გაგვაჩნდეს დიდი უბედურება.
მაგრამ ჩვენ თავრობა თუ უსაფრთხოების პრობლემები არ ესმისა, ვერ გადაწყვეტავს ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას, მაშინ ეს ეგ თავრობა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ პირველი ამოცანა არის არამარტო ეკონომიკური პირობების შექმნა და გაუმჯობესება, არამედ მოქალაქეების დაცვა, უსაფრთხოების სისტემის შექმნა. ჩვენ ხო ვლაპარაკობ გლობალურ უსაფრთხოებაზე და იქ რაღაცა რაკეტებისა და იმის დაყენებაზე და რაღაცა ხო იქ რუსეთის შეკავებაზე და იმაზე. ხო ჩვენ ვლაპარაკობ უბრალოდ იმ ბუნებრივი სიტუაციიდან გამომდინარე, რაც ისტორიულად ახასიათებდა ისეთი მდგომარეობის და გეოლოგიის მქონე ქვეყანას, როგორიც საქართველო არის. ეხლა სხვა შორს ამასენად მე კიდე ერთი რამ მინდა ვთქვა თქვენი ნებართვით, რომ მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჟურნალისტებს, სხვა შორის რუსთავს, იმეც, მაესტრო სუყელას, ძალიან ესე იგი ობიექტურად თაშუქებდა, გარდა ზოგიერთი გადაცემისა, იქ ცნელობა იყო, იქ რუსთავზეც იყო, იქ სხვადასხვა იმაზეც, რომ რაღაცა პოლიტიზირება მიეცათ, იქ დაიწყეს გამართლება, რომ ეს ესე უნდა ყოფილიყო, მაგაზე არ უნდა ყოფილიყო საუბარი. დღეს მაგისთვის სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას არ ცხელა, იქიდან გამომდინარე, რომ სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგევარ და ეს პრობლემა ჯერაც არ არის მოხსნილი და ეს გარდაცვლები ჯერაც არ წესი არაუგიათ და ასეთი მდგომარეობა და პოლიტიზირებაზე მე ძალიან ვთხოვდი ჩემს კოლეგებს, თუმცა ძირითადად ჟურნალისტთა ხო კორპუსი მუშაობდა ობიექტურად და აი მართლაც შუაგული მასში იყო და მე როგორც ჟურნალისტთა კორპუსის წარმომადგენელი დიდ მადლობას ვუხდი და მე ვამაყობ, რომ აი ჩვენ ასეთი კარგი ჟურნალისტები ყავს და მე გაოგნებული ვარ და აი აღთოვანებული მივხვდით ასეთი დიდი უბედურებისა, შესაძლებელია კიდევ ადამიანი რაღაცა აი გაკვირვებული იყოს, აი სასწაული თანადგომით, რაც ახალგაზრდობამ და ჩვენმა მოქალაქეებმა გამოიჩინეს ამ ურთულეს სიტუაციაში, არ დაიბნენ და სოლიდარობის არნახული აი მე 9 აპრილის ამბები მახსენდება და იმაზე მეტი სოლიდარობა იყო, იმიტომ რომ მაშინ ეროვნული მოძრაობისათვის საუკუნეების განმავლობაში ემზადებოდი ჩვენ ახალგაზრდები და საერთოდ საზოგადოება და ესე სპონტანურად ამდენი ხალხის გამოსვლა, ეს არ იყო ორგანიზებული, ეს არ იყო რაღაცა მოწოდება რომელიღაც პარტიისგან, რომელიღაც იმის, ეს იყო აი გულიდან ამოხეთქილი და რო დავფიქრდი რა მოხდა მეთქე, აი ძალიან უნდა ახალგაზრდობას ახლა ჩვენზე აღარა ისაუბრო, თავისი აი ეს პატრიოტული სული საქმეში გამოხატოს, მე ეს ხალხი, ეს ახალგაზრდები გაოგნებასაო დაუსაქმებლები არიან, ხო ნახეთ როგორ უნდათ მუშაობა ამ ხალხს, ხო ნიჩვები წამოიღეს, ხო ნიჩვები სახლიდან მოკონდათ, ისე უნდა სწურიათ სამშობლოს ემსახუროთ და ასეთი მზადყოფნა არის, ასეთი უზარმაზე რესურსი გაგვაჩნდიან, ნებისმიერ თერგზე და ნებისმიერ წყალზე ძლიერი ისაგვაქვს და ეხლა აი ამ რესურსის არ გამოყენების, ესე იგი სწავლასთან დაკავშირებით პრობლემები არის, ვერასწავლიან, ხო ფაქტია, ეხლა აი დიდი არასწავლეს შეგრე, ჩემი ერთი ნაცნობი არის და ფულსიც რაში შევლობ, თო ის არის მესაკუთრე არის ერთი ორი უნივერსიტეტია, არ ვასწავლე და ფულს იმას შევლობ, ყველაზე დიდი შემოსავალიო უნივერსიტეტებში არის, კერძო უნივერსიტეტებში არის, ესე შესამოწმებელი არის, ის განათლების პრობლემებზე ჩვენ ვისაუბრებ და საუბრობ. ეხლა მეორე საკითხი, ესე იგი უზიან და რაღაცა რადგანაც დასაქმებულები არ არიან იქ, ესე იგი თავის იმას უზიან ამ Facebook-ს. Facebook-მა უკვე ამოჭამა თავისთავად, იმითაც არის ცოცხალის უნდა ახალგაზრდა მის უნდა ერთმანეთ უზარმაზარი პოტენციალი დევს. ასეთი ახალგაზრდობა ყავს ხალხო და ხელი შეუწყოთ მასშტაბლად დასაქმებას, მე ასეთ ენერგია აი გეფიცები 9 აპრილის შემდეგ უბედურებამ კი არ გაგოერთიანა ჩვენ. მოთხოვნელება გაგვიშთა ჩვენი ქვეყნის ბატონ პატრონები ვიყოთ, რომ ახალგაზრდა ჩვენ თუ აგერ დღეს აღარ შეგვიძლია მშენებლობა ჩვენი ასაკის ხალხ და ჩვენს თავს ახალგაზრდები აგერ არა სიტყვაზე ვამბობ რა, ახალგაზრდობა მოდის ნიჩბებით, მოდის სხვადასხვა ამერიკამ ეკონომიკა ნიჩბებით გადაარჩინა, როდესაც რუზველტმა უზარმაზარი კრიზისში დარჩა ქვეყნები ნიჩბები დაურეკა და ხესების შენება დააცხებინა ნიჩბებით, რომ როგორმე დაესაქმებინა ნიჩბებიდან ნიჩბებით და წერაკვით, ხო და ეხლა რა მინდა იცი, რომ მე აი მიუხედავთ აი მუზარმაზარი უბედურებისა, რაც დღეს ჩვენ საქართველოს განვისთი და რაღაც თქვენ ძალიან კარგი შედარება მოიყვანს ბარონ ნიკოლოს, რომ 9 აპრილთან დაკავშირებით აი უფრო მეტი დაიღუპა და 9 აპრილზე მეტი ის დავინახეთ ენთუზიაზმი, რომ ეს რაღაცა სასწაული იყო, სასწაული ის არის ბატონო ჰამბერ მაბატეთ რო გაწყვეტი რა მოქალაქეობრივი კულტურის მიმართ, რომელიც ჩვენ ახალგაზრდა და ჩვენ მოქალაქეებმა ეს არის ნიშნავენ ყოველდღიურ ასე საინტერესო ფაქტი დღეს ბატონ ნიკოლოზს რო გამოუარე ძიფასატარე მაყურებლებო, მე დღეს რა დავინახა ეს ენთუზიაზმი ქართველები და ის ბატონ ნიკოლოზის შვილიშვილი ნიჩბით ხელში იდგა და ასუთავებდა აი ტერიტორიას
და იქვე ყველაზე ძალიან ის გამოუცა აფროამერიკელები იყვნენ ქართულად სტუდენტები იყვნენ ალბათ ისინი ქართულად ლაპარაკობდნენ და ყველაზე სასაცილო ის იყო რაზე გამეცინა ახლა ამ ტრაგედიის დროს ჩვენ იქიდან წავედითო გურულად აბარებ ხო ჩვენ იქიდან წავედითო და ეს აფროამერიკელების ერთი 10 კაციანი გუნდი იყო რომლებიც აი ა ესე შემიძლია პირდაპირ თქვა ამოგვანგლული იყო ტალახში ან ტალღამა იტაცა რო ნახა რო ახლა აი რო დაინახეს ქართველი ბიჭები გამოვიდნენ ეს მათი მეგობრები ის იქნება კენიიდან ის იქნება ნიგერიიდან თუ საიდან ისინი დაუდგნენ იმად გვერდში აკეთებენ იმას და კიდევ და კიდევ აი ამ გადაცემაში ამ გადაცემის მეთოდიკა ჩვენ აი ამ ახალ საქართველოში ამ ახალ საქართველოს რომელიც უნდა ავაშენო, რომელიც დაანგრიეს, და ხა ჩვენ უნდა ავაშენო. ამ ახალ საქართველოში ეს უნდა იყოს ურთიერთპატივისცემა, უნდა იყოს ცოდნე ხალხის აზრის გამოკითხვა, უნდა იყოს ყველა აზრის გათვალისწინება, ხალხო? და კიდევ მეორე წაღანაცო თქვი, სამი თვის წინ ჩვენ თქვი, არის საშიშროება. გაკეთებულიყო ერთი სამეთო, თუ ის წყალი შეწყდა, აღარ მოდის ხახო, ონკანი ხომ არ არის რომ ვიღაცას მოეკეთა, ეს არის ბუნებრივი მდინარე, ხო? ეს რო შეწყდა. პრევენცია შეიძლებოდა. პრევენცია შეიძლებოდა. პრევენცია შეიძლებოდა. ქალხის გაყვანა და თავის დროზე იმ კაშხალის ცოტა დადაბლება და ყველაფერი შეიძლება. ნენელა ჩვენ ადრე იტყვი, ხო, ერთი 5 საათი ადრე რო თქვა, ხო? გამოიწევა ეს მექანიზმებს მოიყვანს რაღაცას, გაწმინდოს, გამოწმინდოს, ცოტ-ცოტას გაუშვებს, კაცო. ბატონიკო, რამდენი გადაარჩინა სხვადასხვის, აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ. აი იქ პატრულმა. რამდენი მანქანა და მძღოლი და ისეთი ძაური. იმა ჩაუკეტეთ ეხლა ჩვენი ბიჭები არიან სხვადასხვის. ეხლა სიყვალა ჩვენ ჟურნალისტები იქ მუშაობენ რა. სიყვალა არც არავის არ მოთქვია, წაიტო თვითონ მედიან ერთ-ერთები. ერთ ადგილზე ხედავენ რომ საქართველოს უჭირს და ყველა უნდა დაიხარჯოს და თავისი წული შეიტანონ. მოთხოვნილება აქვს შრომის და პირობებს არ უქმნით საზოგადოება რომ მიშრომონ. ეხლა რატო ყვები რომ ბიჭები აქ გვიანობამდე მუშაობდნენ, პროგრამისტები არიან. ხო და რაღაც ამებში და არ გაუშვიათ რა, გადაუკეთა და გადარჩნენ. ესე იგი, რო გაეშვათ, დღეს ესე გოთხები იმას კიდევ დაგაკეთეს. ყველაზე საშირელი ის არის ბატონო ხამლე, ბატონო ნიკოლოზ, რომ დაღუპული არის 4 მაშველი. აბა, გამხელა. ერთ და დავფიქრეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში არის სამაშველო საქმეთა დეპარტამენტი. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი მაშველი წავიდა რისკზე. რამდენი მაშველი წავიდა რისკზე ის ბიჭები 20-25 წლის ბიჭები რომლებიც წავიდნენ რისკზე და რამდენი ადამიანი მარტო პატრულმა კი არ გადაარჩინა აქ გადაარჩინა მაშველებმა კეთახო მე უკვე პატრული მართალი მაშველებმა გადაარჩინეს და მადლობა სუხთი მე იმ სამაშველო სახანძრო სამსახურის თანამშრომლებს და დღევანდელი უფროსი რომელიც მე შევხვდი ამას წინამძე საკმაოდ кай შტაბიშტილება დამჭა სახანძრო სამსახურო გადავეყარე მაგ პიროვნებას თბილისი პატარა და შემთხვევით გადავეყარე და საკმაოდ პროფესიონალი ჩანს და ერთი იმაზე კი არ ფიქრობ ტატამზე გავიდე და ჭიდაობა დაიწყოს ყოფილი ხელმძღვანელი ისნობე იმას ახალ ვინც დაინიშნა საკმაოდ კარგი პიროვნება საუბარში ერთი თუ შეიძლება ერთი ფაზა დაგიბატოთ ვამთავრებთ ალბათ არა არ მომთავრებთ დაგვიანებით შევედით და გვაქვს ისენ ახალ თავარი როგორც სპეციალისტი ზოგი ჭირი მარგებელია აი ეხლა ხო მოხდა დიდი უბედურება მაგრამ ჩვენ ნახეთ დაიუბა ხალხი და ამაზეც ამხელა უბედურება მოხდა და რა წუხვართ მაგრამ ამ შემთხვევა მე პირადად და არ ვიცი სიყოლას ალბათ აი რა თქვა თქვენ ამო დაგვანახარო კარგი ახალგაზრდა მე მაგალითად მეგონა რომ აღარ ვარ ეს ახალგაზრდა მეთქი არა არა ჩემ შულიშულებს მე ისე ვდი რომ ისინი რომ კარგები არიან ზოგადსაც ხედავ კარგია ზოგადსაც ეხლა ნახე პასიური ახალგაზრდების ასე ვთქვა ისეთი გამოსვლა ისეთი მუშაობა შეიძლება ვერც გააკეთეს ის რა ზუნდა გააკეთები იმდენი მაგრამ მუშაობდე თავს იკლავდე ესე იგი ეს ხალხი ეხლა მე რა მინდა ვთქვა ეს ხალხი უკვე თავისუფალი ხალხია ეს ხალხი უკვე ამ მაიმუნობას და ბოდიში და მამაძაღლობას რასაც იქ სააკაშვილის პარტიამ თავრობა და საერთოდ აკეთებდნენ რა აგერ ბუჩქებიო და აზმა მომავალში აღარ დაუშვებენ აი ეს მინდა ვთქვა აღარ დაუშვებენ და როგორც კი დაინახებენ ამ რაღაცა გაბუჩებულ კატარზე მულხალს გამოვა ეს ახალგაზრდობა
აი ეს მომეწონა მე, ეს წირი მარგებელია, აღმოჩნდება. შეიძლება ღმერთმა, მე არა ვარ დიდი ეხლა ლოცველი ყოველდღე ეკლესიაში, მაგრამ ღმერთმა შეიძლება სპეციალურად გამოგვიგზავნა. დაჭიროება. დავი გამოეჩინათ, აი ამ ახალგაზრდებს, როგორც ნამდვილად რა რო უყურებ, აი დღესაც ეხლა სახლში ყოველდღე მივდივარ, მოდივარ, ზოგჯერ მილიცია არ მიშებს, ზოგჯერ პოლიცია უბრძოლებს, ზოგჯერ რაღაცა, მაგრამ ეგენით განადა მუშაობენ და სხვადასხვა ხალხი. ჩემი შვილიშვილების მუშაობენ. ჩემი შვილიშვილების ზარხანაგების მუშაობენ. გამოდიან და ხელში ეს ნიჩბები უჭირავთ, მაგრამ მერმა არ უნდა დაიჭიროს ხელში ნიჩაბი. აი ეს მინდა ვთქვა. მეჩვა, მერმა უნდა დადგეს თუ ვინმეს ჩაპაევის კინო ნარახი გან. შემაღლებულ ადგილზე დაიჭიროს ბინოკლი, ეს მე ფიგურულად ვამბობ და უღელტფარელოს იმ ხალხს, რომ შენ იგი წადი, შენ აქ წამოდი, აი ეს აკლია ამ ჩვენ ქვეყანას და აი ამანაც გვაჩვენა ჩვენ მაშინ სამუშაოებს. ხაჩო, მათსა დიდი გამოცდილება არის, თუ გამოიყენეს გონივრულად, თარობისათვის დიდი გამოცდილება. დიდი გამოცდილება. აი ეს ახალგაზრდები არიან. მოდი ახლა ნახოთ რა, ახალგაზრდები არიან. ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით, ცოტა ჩვენ უმეტი გამოცდილება ქონდა, მაშინ ცოტა პრაქტიკა იყო. და ისალმა ჩვენ უბედურებაზე მოისწავლეთ ხო ჩვენ თავი. ჩემ დღეს მარა მე ახლა ისევ გვიეს, ჩვენ ზოგიჭირი მარგებელია მე. ერთი რამე და ეცი ბატონ ნიკოლო, თქვენ აი ძალიან ესეთი ფიგურალური ის მოიტანეთ ეს ისტორიულ უმწავეს ეს 9 აპრილი და ჩვენთვის 9 აპრილი საერთოდ დაღუპული ადამიანები გმირებად იქცნენ. აბარა და შემოტრიალება დაიწყო საქართველოს აეროვნული ესე იგი აი სტანდარტებიდან იწყო მუხტი იყო. სხვათა შორის აი ახლაც ხო? აი 9 აპრილის იმას მაგონებს რა. აი ეს რაღაც ახალი მუხტი აი უბედურებამ ხო? თითქოს რაღაცა ახალი მუხტი მოგცა ჩვენ რომ ჩვენ იგივე ჩვენ თაობას როდესაც დავინახეთ ასეთი აი ესეთი ტკივილი როგორ ესე ახალგაზრდები როგორ ცდილობენ რომ აი ამოუდგნენ ქვეყანას, ამოუდგნენ საკუთარ საყვარელ თბილისს, ააშენონ ეს ქვეყანა, როგორ მოწყურებულნი არიან შრომისათვის, თავდადებისათვის. ეხლა წარმოიღე, ერთმა დაგიფაროს, ეხლა რომ ყოფილიყო დაუშვამ მტრის შემოსევა რაღაცა. გაგიბოდეთ. რაც შეაკლავდეს, როგორც მაშინ მოხდა, ჯოხებით რომ ტანკებს ებრძოდნენ, რუსეთის ტანკებს ებრძოდნენ, ხო? უარესი მოხდება და მე აი კიდევ აი თქვენ სწორედ ბრძანე რომ აი უზარმაზარმა ტკივილმა, აი უზარმაზარმა კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძი რომ დაღუპული ადამიანების ოჯახებს, მეგობრებს, ახლობლებს სხვა შორის ჩვენ დავკარგეთ ჟურნალისტი საქართველოს ხმაში წამყვანი იყო. ხო და ძალიან ესეთი ის მოგცა რომ აი ამ უბედ სამწუხაროდ ესე არის რა ადამიანის ტვინი, მაგრამ საზოგადოებაც ასე ყოფილა მოწყობილი რომ თუ არ შეგაჯანჯღარა, თუ რაღაცა უბედურება არ მოხდა, ხო, მობილიზაციას ვერ ვაკეთებდა. იქნებ მათი მსხვერპლი აღმოჩნდეს რაღაც აი ამ ახალი საქართველოს შენებლობის დასაწყისი. რა იქნებ ჩვენი თავრობაც გამოფხიზლდა, ჩვენი საზოგადოება გამოფხიზლდა, უკვე გამოფხიზლდა, იმიტომ ახალგაზრდობამ გამოგვაფხიზლა. მათ უნდათ ახალი საქართველო, მათ უნდათ ახალი რესურსი ჩადონ თავის საყვალელ სამშობლოში, ააშენონ, მივცეთ საშუალება ამ ახალგაზრდებს. ნახეთ ესენი ამუშავებენ ყველაფერს, როგორ მიეთი საშუალება ნიჩაბებითა და წერაქვებით. ეხლა რუზველტმა კი უშველა თავის დროს ჩვენ ქვეყანას, მაგრამ ეხლა მაშინ მე-20 საუკუნე იყო, ეხლა 21 საუკუნე. მე გადავიდეთ ახლა ზოგადად გადავიდეთ ეხლა თანამედროვე ტექნოლოგიებზე, რაღაცა შეუწყოთ ხელი და ამიტომ ეხლა უფრო მეტი მოითხოვება ჩვენ თავრობას. რა თქმა უნდა, ჩვენ ეხლა მე პირადად არ ვიტყვირო თავრობა გადადგეს, იმიტომ რომ რაღაცა სისტემები იყო, მაგრამ თავრობა უნდა ისწავლოს, აი ეს უზარმაზარი ბოდიში უნდა მოიხადო საზოგადოების სცენაში, იქიდან გამომდინარე მათ არ იყოთ გამოცდილება, რომ მთლიანად ესე იგი უბრალოდ განესაზღვრათ ის საშიშროების მასშტაბი, იმიტომ რომ ეს ისტორიულად მსგავსი იშვიათად მომხდარა, თუმცა ნიშნები იყო, მაგრამ ეხლა შეცდომისაგან შეგნებით ხო არ გააკეთეთ, ბუნების კატასტროფა არის, თუმცა შეიძლებოდა შეგვენელებინა ეს ტემპი, რომ ყოფილიყო, მაგრამ ნევნელა გახსნილი ხო ძვირფასო დემოკრატიულ აგერ გამოცდილმა პიროვნებამ განაცხადა რომ ის გაშხლის ნევნელა გახსნა შესაძლებელი იყო და მე მახსენდება ერთი პროცენტი ბატონო ნიკოლოს ისევ იმ ღაზგებს ვბრუნდები დინარს რო აგდებით ჩვენი ნაცნობო წოდებით ხანს მოდის ძვირფასო დემოკრატიულებო ბუნებრივი კაშხალი თქვენს გააკეთეთ იმ დინარეზე და რომ გახსენით უშუალოდ ხელმძღვანელობდით იმ მექანიზმების მუშაობას იმ დინარის გადაგდების დროს და მექანიზატორებს აფრთხილებით, აი ამ გვერდიდან დაუდექი, აი ესე იმუშავე, ეს შესაძლებელი იყო მაგის გახსნა, უნდა გახსნილიყო ის აკურატულად და ის massa უკვე ის მთა დარჩებოდა, ის გამოვიტანდით. აბარა, იმას გამოვიტანდით იმ კაშხალს იქიდან
და მოხდებოდა ნელ-ნელა დაიღეს. აცისმილი ვერციგი ზონდა ამას. მოდი ესე ხარ თქვენ როგორც სპეციალისტი, აღარ მინდა ეს ექსპერტი ვახსენე. არა, არა, არ მინდა მაგათი ექსპერტი. როგორც სპეციალისტი დამხელა ესე განათლების კონე პიროვნება და ინჟინერი, მეც ინჟინერი ვარ, ხა საბაზო განათლებით, იმიტომ რომ საერთოდ ინჟინერობა ქართველებს ძალიან უხდებოდა და მოდაშიც იყო და ინჟინერობა იყო რა დღეს სამწუხაროდ ეგ არ არის მოდაში და არც ხელს არ უწყობ ჩვენი მთავრობა და არც საზოგადოება რომ ახალი ინჟინერები გავზარდოთ. ფაქტობრივად 20 წელიწადზე მეხანძრეები არ გამოვიდა. 20 წელი წადი კიდევ ამ როცა წავა ჩვენ თავი ჩვენი თავა მიდიდა აღარ ხჩება ინჟინერი არა ხალხთა კაცი აღარ მოდის ზაგმეზე ჩემ შვილი შვილი წავიყვანე მეორე შვილი შვილი დანარჩენს არავის არ უნდა ახალგაზრდებს უყოლა ვართ სამი კაცი რომ დავდგები ერთად 200 წელს ხო ხო უყოლას უნდა იურისტობა საერთაშორისო ურთიერთობა ეკონომისტობა ბიზნესი თქვენ დაlocalPosition დასათვლელი თუ არაფერი არ იქნება ხო არა დასათვლელი თუ არაფერი არ იქნება როგორ უნდა იყო ეკონომისტი არაფერი არ დაცემ ფასოტარებო ეს ძიფასო სტუბრებო მე ერთ პრეცედენტს არ არ გაგთავებია ჯერ დრო გვარ მე ერთი რაღაცა დამაგრებული უნდა გავაკეთო რომ საკრებულოებში და იმ გამგეობებში უბრალოდ გამგეობებში პიროვნება როცა აბარებს გამოსთოს თავარი მოთხოვნა რა არის ბატონო ბოლოს ბატონო ხომლე უნდა ქონდეს ჰუმანიტარული განათლება ანუ გამგეობებში გამგეობებში აი ეს უნარები რომელმაც შემოიღეთ ეგ უნდა დაგაჭერინოს კაცმა და შეგაჭმევინოს პირდაპირ გეუბნები ინჟინრის პროფესია არ არის მოთხოვნაში გამგეობაში და პიროვნება უნდა იმუშაოს შენობების დეფექტურობა უნდა დაადგინოს ანუ ჩვენ ვკითხეთ რა ინჟინერი არ აქვს გამგეობას უნდა დაიქირაოს გამგეობამ ვიღაცას ფული გადაუხო ხახნო აიყვანეთ ეს ინჟინერები და გამოცდილი ხალხი აიყვანეთ სამწუხაროდ ჩევლებათ მაინც ჩევლებათ ან საზოგადოებრივ საწყისებზე ან საზოგადოებრივ საწყისებზე შეეკითხეთ ხალხს რო მოთხოვნაში პირდაპირ წერია ბატონო ნიკოლო ჰუმანიტარული განათლება. არცაბა არ მჯერა ახლა რაღაც ეს ჩემი თვალით ნახე. არა რა მე ჩემი თვალით ნახე. ეგეთი რაღაცა თუ არის მაშინ დანაშაულის თოლფაზეა რაც ჯერე დისკრიმინაცია. ანუ სამსახურში აი პირდაპირ გეტყვით. არა მაგრამ წავყავ სამსახურებში, როცა იქ არის საინჟინრო გადაწყვეტილებები მისაღები და მაგ დოკუმენტებსაც წარმოგიგეთ. არ არის აუცილებელი იყო ინჟინერი. რას ლაბაროთ ეგ პირველ აი ეგ არის გეუბნები ეგ დანაშაულის თოლფასი არის აი ეგ არის იმ თავრობიდან დღემდე მოდის ჩვენ ახლა მე დამაფიქრეთ იმიტომ რომ საერთოდ უსაფრთხოების სისტემა განსაკუთრებით თბილისს და მთლიანად საქართველოსთან მიმართებაში უპირველეს ყოვლისა ეს ჰუმანიტარების საქმე კი არ არის ეს არის ინჟინერების საქმე ინჟინერი უნდა თქვას დაუსვავო ჰუმანიტარები უსაფრთხოებას ვერ ვითარ შემთხვევაში ვერ ერთით უზრუნველყოფილი გამორიცხული არის მე აი ეს სხვა საკითხი არის და ამას ამ სტუდიიდან უსვამ შეკითხვას 11 გამგეობა თბილისში ხო 11 რაიონი რამდენი ინჟინერია იქ ყოთუ შეგიძლიათ მოგვაწოდეთ ინფორმაცია რამდენი ინჟინერი მუშაობს ყოველივე გამგეობაში საინტერესო არის ბათალი მე გეუბნები თბილისის ერთ-ერთ რაიონში, ვერ ვასახელებ იმ რაიონს. არც ერთი ინჟინერი არ არის. პირდა დავასახელებ, ის არის რაიონს. არც ერთი ინჟინერი არ მუშაობს გამგეობაში. და უსაფრთხოების თვალსაზრისით რა მდგომარეობა შეიძლება იყოს იქ, რაც ძალიან შენებებთან, დაიმებთან რომ და იმუშაოს. საშინელი, ხო? ა საშინელი დასაქმებია. ის რაიონის გამგეობაში არც ერთი ინჟინერი არ არის. არა, ზალან შეიძლებადლესთან ახლოს აღო, შეიძლება არის რამოდენიმე. მე გეუბნებით ინფორმაციას, ისის რაიონში არც ერთი ინჟინერი არ მოღვაწეობს. შეიძლება. ახლა არ ვიცი, ეს უკვე ჩემს ეს არის ინფორმა. მე ამ სიტყვაზე ვაგებ პასუხს. არა, ნუ ეს არ შეიძლება, ამიტომ თვითონ თავრობასთან მიმართებაში ხო დარწმუნდნენ დღეს. პროფესიონალიზმია საჭირო. რა თქმა უნდა, შეიძლება ესე გაძლო. ახლა ჰუმანიტარებს ჩვენ უზარმაზარ პატივცემთ, მათ შორის ჟურნალისტების ჰუმანიტარები არიან და უნდა ათვიდნენ ობიექტური ინფორმაცია. თავის ადგილზე კარგია. მაგრამ ინჟინერების განაჩენ ქვეყანა ვერ ვითარდება ფულის ფაქტორად ინჟინერები დაგვიდგება მომენტი როგორ ლოგები ქნიან ეს თუ ქვეყანას განსაკუთრებით საქართველოს რომელსაც უზარმაზარი ტრადიციები აქვს ის
ტანში რო განათავისუფლებს ზარმაზარი მე არ ვიცი რა ჩემი თაობის უმრავლესობა ყველა საინჟინროზე იყო ორიენტირებული ალბათ მედი ამაც ყველაფერი უნდა საქართველოს მომავალი არ ექნება ჩვენ თუ წარმატებული ინჟინრები არ გეყოლება განსაკუთრებით ახალგაზრდობას მინდა ვთქვა რომ მიაქციეთ ამ დარგს ყურადღება და ვისაც არჩევანი არ აქვს გაკეთებული მომავალი საინჟინროზე გააკეთეთ მომავალი მხოლოდ ტექნოლოგიებზე შეიძლება ფული მხოლოდ ტექნოლოგიებში შეეობა ყველაფერი რა დღეს შექმნილა მხოლოდ ტექნოლოგიებმა და ინჟინერებმა შექმნეს და ფული ფულს რო შეულობს ეს სისტემა პირამიდა დაინგრევა არ შეიძლება ფული ფული შეოვა მარტო ფულს შეულობ ძირითადად და სიმდიდრეს ქრის ინჟინერები ტექნოლოგები საბოლოო ჯამში ინჟინერები არიან ხერხემალი ცივილიზაციის განვითარებისა და საქართველოს სწორედ ის ქვეყანა იყო სადაც ყველაზე კვალიფიცირებული და ყველაზე დიდი შესანიშნავი და რას ლაპარაკობ დღეს ჩვენი მშენებლები სადა ეგვიპტეშიო უცხოეთში მუშაობდნენ სირიაში ხელისგურზე ბატარებდნენ ეს არაბები ხელისგურზე ბატარებდნენ რუსებიც და არაბებიც ორდენი ჩამოგვიდეს არაბებმა პირველი კატეგორიის რუსები ხო იყო სულა და სამ კაცს მოგწეს პირველი კატეგორია ერთ ქართველს ერთი მინდა შეგეკითხოთ როგორ ჟურნალისტი ბატონ გიორგი პრობლემას ხო აი თქვენ რო ყოფილიყავით სიტყვაზე მერიაში თუნდაც რიგითი და აი ამ თვალს არისით რაღაცა შეხებაში ყოფილიყო. რას მოიმოქმედებდი თუ გეტყოდნენ რომ აი ასეთი მდგომარეობა არის და იქ ესე იგი აი ეს ჩამოიშალა ქანები და ხვარცოფის საშრელი. საზრაბოთ ხალხს გავავრთხილები რომ გაიხარეთ ხალხი, მივცემდი განკარგულებას და ხვარცოფის ლიკვიდაციისათვის გავიქცევით. რატომ გააკეთებდით ბაგდასკონას? რატომ გააკეთეთ ბაგდასკონას? იმიტომ რომ ვიცოდი რომ დაიღუპებოდა ეს ხალხი. ესე იმიტომ რომ ინჟინერი ხარ. ინჟინერი ვარ. ჰუმანიტარ შეიძლება ესეთი. ვერა, არა, არა. ვერა. ამიტომ ვერ დავადანაშაულე, კარგად გამიგეთ რა. ეხლა მე თუ არ ვიცი, აი, ზორი მზადდები თქვენ. გამიგეთ, ესე იგი, ვერ გააცვიცხობიერე, იმიტომ რომ მე არ ვამართლებ რა, მაგრამ არ უნდა ვიყოთ ბრმები რა, უნდა ვხედავდე და არ უნდა გცხენოდე. მე რა რეაგირება უნდა, ხო? რეაგირება უნდა. ხო, რეაგირება არა, არ ეყოთ ეს, იმიტომ არა აქვს ამ იმას. საინჟინრო გამოსეს კულტურა არის, იმიტომ რომ ტექნიკასა, როდესაც შეხება არა გაქვს და ის ჩართვა გამორთვა არ იცი და რაღაც ეხა კომპიუტერი ცოდნა, ეს უკვე ჰუმანიტარული მასში გავიდა უკვე ყველამ უნდა იცოდეს. მაგალითად არჟულად ძიდება ეს კომპიუტერი. მაგრამ აზროვნება, აზროვნება, საინჟინრო აზროვნება, ეს თუ სხვა არის და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ დარწმუნდა ჩვენი საზოგადოება მერია განსაკუთრებით, იმიტომ რომ პასუხისგებლობა როგორც არ უნდა ვთქვათ, ეს გამიჯნის საკითხებიც არის, იმიტომ რომ უსაფრთხოების სისტემა ეხლა მარტო მერიაში სიმაში არ შედიოდა, ეს საერთო სამთავრობო სტრუქტურაში უფრო შედიოდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დიდი დასკვნა უნდა გააკეთოს, დიდი დასკვნა უნდა გააკეთოს და მე მხარ დაუჭერდი იგივე თქვენ საერთოდ ძალიან სწორ აზრს, რომ ინჟინერებს და ასე ჩემი გიორგის იმას აი ესეთ შენიშნებს, რომ ინჟინერებს განსაკუთრებული პირობები უნდა შეუქმნათ წავახალისოთ ეკონომიკურადაც, რომ მარტო მონაწილეობა მერიაშიც, გამგეობებშიც, სადაც უსაფრთხოების საკითხები წყდება. ბატონ გიორგი, ეს თქვენ შემოიტანეთ უსაფრთხოების თემა თავიდანვე და გადაცემაც თქვენ შექმნით და ამიტომაც ესე იგი მე მიხარია, რომ ესე იგი ფაქტურად ჩვენ აი არც ტელევიზიას არ აქვს. აი აუდიტორიიდან ვთხოვთ ჩვენ არა მარტო საზოგადოებას, არამედ თავრობასა და პირველში ახალგაზრდებს, რომ მაქსიმალურად ყურადღება მივაქციოთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ თუ ჩვენ ქართველებს ინჟინერები არ გვეყოლება, ეს ქალაქი თავზე დაგვექცევა, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც ამ შენობებს აშენებს, ფულ შეულობს და არა ქვეყანას აშენებს. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ არ ვიქნებით ინჟინერები, ხო ეს ყველაფერი ერთხელაც რაღაცა კომუნიკაციების უმთავრესი ინჟინერები კიდე არის კომუნიკაციები, ეს ჩვენთვის უზარ მაზარი გაკვეთილი არის. აი მოდი, აპრილის დონის და არა ნაკლები გაკვეთილი არის ჩვენი მოქალაქეებისათვის და ჩვენი სახელმწიფოსათვის და საქართველოსათვის და მთავრობისათვის და თუ ეხლაც არ გაკეთდა და შესაბამისი დასკვნები, მაშინ ჩვენ მომავალი აღარ აქვს. არ გვეკნება. მე მინდა ძირფასოდ დაემაყურებლებო და დავამატო ბატონ ჰამლეტის და ბატონ ნიკოს ნალაპარაკებს. კიდევ ის რომ
ჩვენ ახალმა მთავრობამ ბატონებო უფასო გახადა სწავლა საინჟინრო ფაკულტეტებს. ეს საინტერესოა. უფასო პირველ როშეხედეს რომ მე მიშენ არავინ არ მიდის და იმით. არა, უფასო გახადა სწავლება უმაღლესი სწავლება, უფასო გახადა. და ბატონო ნიკო, მე კიდე ერთი შემიძლია გითხრათ რომ როგორც ესეთი ინჟინერი. ძო პრესტიჟული იყო გემეში. ინჟინერი გახლავართ ინჟინერ მექანიკოსი პროფესი, ინჟინერ მექანიკოსი ბოლო 20 წელიწად ეს საქართველოს აღარ მომზადებულა. მე მანქანამშენებელი. აღარ მომზადებულა. მე სანტექნიკოსი ვარ. მე ჩაქშენებელი. ეს კომუნიკაციების სპეციალისტი ვარ და ასათე კანალიზაციის სპეციალისტი ვარ და აა და ყველა შევისავლე მერე მარა. ნუ ინჟინერები ვარ კაცო. არ გავაკეთებ ისე რომ ხე მოვჭრა, აი ზოგი სპეციალურად მიდის ეს ხე უნდა მოვჭრა იარს. მეურები არ მოჭრა, მოდი აი გავაჭეროთ მერე ეს მერე ეს შემოუაროთ და რაღაცა. მახსოვს, მახსოვს ეგეთი პროექტი. არა, უნდა სუკონა ხის მოჭრა უნდა. აი როგორც ის ზამხის მოკლავდოდა ვიღაცას ეთქობა ეს პატარა მემკვირებული. ერთი სხვადასხვა ის ყოფილა უცხოელი და მე დავაწყნარე ფაგასო და მე იქ ატყდა რაღაც კამათი, რა ვიცი, გავცელდა ასეთი ეს ინფორმაცია. არ ვიცი, არ ვიცი. ვერ გარისკავდა სხვადასხვა ეს გახდა მე მსჯელობის საგანი. უბრალოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში შესაძლებელი არის სხვადასხვა შესულიყო და რაღაცა გარკვეული გავლენა მოეხდინა. ხდება ხოლმე. შეიძლება, რასთანაც აქვს, რომ ენატკბილი ამოიყო. სპეციალისტი იმარჯიშის. ფსიქოლოგია იცის ხო ის იყო სპეციალისტი იყო ხო სპეციალისტი და მე იმას ვიზავო რა სტრესულ სიტუაციაში აღმოჩნდა ისე და ეხლა ვერ გავამტყუნებ სამართალ დამცა ორგანოს ვაი და ეს ადამიანი იმას შეჭამა და მე პასუხისგებლობა ეკისრებოდა ისე საქართველოს მაგრამ ეს არის ბოლო ის უნდა არა გამოცდილების თვალსაზრისით უზარმაზარის არის მაგრამ კიდევ მე მინდა კიდევ ერთხელ ვაი ჩემო გიორგი კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო რა კაპატია რა იმ ოჯახებმა საცოდაები ყურადღებით გვისმენენ ახლა ვის აქვს მოსვენის თავი ასეთი უძრფასი ადამიანები დაკარგეს და უბრალოდ მე არ არსებობს ხო უბრალოდ შეგვიძლია ჩვენ გამოვხატოთ აი უზარმაზარი სინანული მაგრამ ერთი რაღაცა კი შეგვიძლია ვთქვა რომ აი ამ ადამიანების წასვლის შემდეგ საქართველოს სხვა გახდა და ალბათ აი ეს გმირობის ტოლფასი იყო შეიძლება რა ის რა ჩვენ დღეს განვიცადეთ და რასაც დაუშვათ მათი ოჯახები და ახლობლები განიცდიან ეს არის ალბათ აი საწესი აი მომავლის და ჩვენ მე ვფიქრობ რომ აი ეს უბედურება უნდა გაგვაძლიეროს და ეს ქვეყანა მართლაც ესეთი მდიდარი ქვეყანა ასეთი ლამაზი და ძლიერი და ასეთი ენთუზიაზმით შეფყრობილი ახალგაზრდების ქვეყანა ვარ, რომელსაც შეუძლია ეს პატარა ქვეყანა, ეს ლამაზი ქვეყანა უსაფრთხოთ აქციოს და უზარმაზარი ეკონომიკური მომავალიც რო პოტენციალიც აქვს, ყველაფერი აქვს. ამას ვამბობ, რომ მოდი თქვათ ესე, რომ თითქოს კი არა, მართლაც საქართველოს შეეწირა. მოდი რა მათი მსხვერპლი ალბათ შეწირულები არიან და მოდი აი მათი მსხვერპლი ჩვენი გამოღვიძების დასაწყისი ყოფილიყო და ჩვენი ქვეყნის აღშენებლობის ნამდვილად და ერთი თხოვნას ვიტყვი კიდე რომ თქო ამ ხელისუფლებაზე ნუ ეძებენ მეისრეებს შეცდომები თავის თავში მოძებნა აღიარონ და ჩვენ დაუგებთ რა გავჭერდებით ბატონო აპატი კი რა იყო რაღაც გავა თავის თავში ეძებოთ ვერ გავსავდროთ რა ის ეძებ მეისრეებს ეძებ ეგლა კიდე ესე გააკეთებია ისე რატო არ გააკეთებ დათო სწორად არ დაითვალე იმ კაც რა დაითვალა კაცი საწყალი ალბათ ნერვიულ სტრესი იყო არც უნდა დაეთვლებინებიათ იმის შვილზე ძურფასე ასამო ძურფასო გარემაყურებლო ჩვენი გადაცემა მიუხვდა და რასოს თავის თავში ეძებოთ ეს საბოლოოდ მე მინდა ესეთი რაღაცა რამდენიო ჩვენ გადაცემაში ბევრი რამ კალმა რამ გაიჟღერა და მე მხოლოდ და მხოლოდ ერთს ვიტყვი მე კიდე და კიდე მიუსამძიმრებ იმ დაუპოლების ოჯახებს და მე თვითონ გვაკმარა ეს უბედურება მე თვითონ გვაკმარა ეს უბედურება მაგრამ სამშაროებელები და კიდევ მე მინდა საბოლოოდ თქვა რომ საჭიროა პროფესიონალიზმი საჭიროა ყველაფერი კარგი და დადგება დრო რომ საქართველოს ესეთი რაღაცები აღარ იქნება ამ უვიცობას რომელიც დაი ეგო ვერაცის უგონურობის გამო ამდენი ხალხი მოკვდა მე უზადავა ჩემი საკუთარი ფეისბუქის გვერდით, პირადი ტელეფონის გვერდით, ტელევიზიის ტელეფონის გვერდით, თუ რამე პრობლემატური არის, მომმართეთ, დაგეკნებით ჩვენ ტელევიზია მე პირადად ექსპერტი.
თუ მე არ ვიცი რა მესაკითხი აგერ ბატონ ნიკოლოზის ნაერ პიროვნებებს უამრავს ვიცნობ საქართველოში და ყველას ამოვიყენებ გვერდში და ყველა ცოდნას გამოვიყენებ ადამიანების სიცოცხლე იყოს უმთავრესი და იყოს უძვირფასესი. გამშვიდობებით მომავალში ხოდრა. აგაცნობებით.